მე გადავრჩი ჰიპერსონიკის ერთ ბლოკზე მაინკრაფტში. ჰიპერსონიკის ყველა პერსონაჟი ერთ ბლოკშია გამოკეტილი. შევძლებთ კი ყველას გადარჩენას და მონსტრების დამარცხებას რომ აქედან გავიქცეთ. წავედით! ავედით! ოჰ, რა მაგარი დარქმა მივიღე ახლახანს და ერთი წუთით, სად ჯანდაბაში ვარ? ეს არის ღმერთო ჩემო, ერთი ბლოკი აბსოლუტურ სიცარიელეში. და როგორც ჩანს, ღმერთო ჩემო, არ შეიძლება. ყველა ჰიპერსონიკის პერსონაჟი გაჭედილია. ის სულელი მონსტრები მათ აკავებენ, რომ ვერ გავიქცეთ. და ჩემი ყველა მეგობარი ჰიპერფორმაში აქ არის გაჭედილი. მომიწევს ყველა ის მონსტრი დავამარცხო და ყველა ჩემი მეგობარი გადავარჩინო, სანამ ყველაფრის ნამდვილი დამნაშავე არ ვიპოვი. მაგრამ კარგი, ამისთვის ერთადერთი რაც შემიძლია გავაკეთო არის გატეხვა. დიახ! კარგი, ეხლა ეს უკვე მეტნაკლებად უზრუნველყოფილი მაქვს. თუმცა ეხლა ყველა ბლოკის აღება ისე რომ არ ჩავარდეს სიცარიელეში, ცოტა რთული იქნება. შესანიშნავია. მოდით ვნახოთ, ასე თუ გამოვა. უი, ეს ხე ძალიან გამომადგებოდა. დიახ, უკვე ოთხი ბლოკი მაქვს, რომ ბევრად უკეთ გავამაგრო ეს ადგილი. ასე ბევრად უფრო მარტივი იქნება, რომ ბლოკები სიცარიელეში არ ჩავარდეს. შესანიშნავია. კიდევ ერთი აქ და კიდევ ერთი აქ. ეხლა ეს ადგილი ბევრად უფრო დაცულია. ეხლა რაც შეიძლება მეტი რამ უნდა მოვიპოვო. ბლოკები, ბლოკები და კიდევ ბლოკები, რომ ავაშენო ხიდი, რომელიც ჰიპერსონიკამდე მივა. ასე რომ წავედით, წავედით! შესანიშნავია. ეხლა უკვე შემიძლია ტერიტორია უფრო მეტად გავამაგრო. თუნდაც ხიდის აშენება დავიწყო. თუმცა, რომ ბლოკები ნაკლებად ჩავარდეს სიცარიელეში, მგონია რომ ასე ტერიტორია უფრო მეტად უნდა გავამაგრო. ზუსტად ასე. დიახ, ბევრად უკეთესია. და მიწით აქ. უი, თიხაც ცუდი არ არის. შესანიშნავია. ეხლა უკვე ბევრად უფრო მყარი საფუძველი მაქვს. ეხლა კი ნამდვილად შემიძლია ავიღო ყველა ბლოკი რაც შემიძლია. წავედით. წავედით, გამიშვით, მაღლა, იმიტომ რომ მე ვარ სონიკი ელ ედიტო და მინდა გადავარჩინო ჩემი ყველა ფორმა. დიახ, დიახ, ერთი დიდი სკიური, სადაც ბევრი მასალა იყო. წადი აქედან, კათამო. ჰო-ჰო-ჰო, ამით უკვე საკმაოდ კარგად შეიძლება მუშაობის დაწყება. მგონია რომ ეს ყველაფერი საჭირო არ იქნება, რადგან აქ ერთადერთი გამოსადეგი ბლოკებია. და ახლა მგონია რომ საკმარისი მაქვს იმისთვის, რომ ჰიპერსონიკის გადასარჩენად მოგზაურობა დავიწყო. ასე რომ მოითმინე ძვირფასო და სიყვარულით სავსე ყოვლის შემძლე ტრანსფორმაციავ ცის სარტყელის ძალით. დიახ, უკვე შენს გადასარჩენად მოვდივარ. წადი და მიიღე შენი მთელი ძალა. და ჯერ კიდევ არ მივსულვარ კიდევ ბევრად მეტი ბლოკი მჭირდება. ალბათ რამდენიმე ძალიან დამეხმარებოდა. უკვე მხოლოდ მისი დაბრუნება და პირველი მონსტრის კუნძულზე გადასვლა და მისი დამარცხება დამრჩა. თუმცა ამდენი ბლოკის შეგროვება უფრო რთულია ვიდრე ჩანს. ამიტომ ყველა თვალს მოვიპოვებ მსოფლიოში, აი იქ არის. კარგი, კარგი, კარგი. ეხლა უკვე ბევრად უკეთესად ჩანს ყველაფერი. ცოტა მეტი ხე, რაც ძალიან გამოგვადგება. და ძროხა აქედან წავიდეს, კაცო. ეხლა იდეალურადაა. ახლა კი ნამდვილად ამ ბლოკებით, რომლებიც ვფიქრობ საკმარისზე მეტია, გადავარჩენ ჩემს ძვირფას ჰიპერსონიკს. საკმარისია. იმ ბლოკში ჩაკეტილი უკვე საკმარისად იტანჯე. ეხლა კი დროა გადავარჩინოთ მსოფლიო. მოდი ვგრძნობ შენს მთელ ცისარტყელას ძალას. დავამთავროთ ეს. მორჩა. ო, დიახ! ამ საოცარი ძალით შემიძლია გავანადგურო ის სულელი. ვაიძულებ ინანო რომ ერთ წხეულ ბლოკში ჩავკეტე. ასე რომ სონი, ექსე, მოემზადე რომ საუკეთესო ძაღლის ხელში მოკვდე. ჰა! და რამდენიმე ბლოკი დარჩა. ეხლა მოემზადე, რადგან გაგანადგურებ. დიახ! ახლა! ვა ვა ვა, რა მონსტრია, როგორ ურტყამს? იმ ხელები ძალიან გაწვრთნილია და ის კბილებიც. წავედით. გავათავისუფლებ ჩემს მთელ ძალას, ჩემს ცისარტყელას, აურას, რაც კიდევ უფრო ძლიერს მხდის. ვიბრუნებ სიცოცხლეს, უფრო სწრაფად კურნავ თავს და მონსტრად ვიქცევი. დაყიდულებო! საუკეთესო მონსტრები შეძლებენ დამარცხებას. ჰა ხო? მიიღე ეს! ძლიერი ხარ, მაგრამ არა ისე როგორც მე. ჰა, ცისარტყელას ენერგიის გასროლები. ეს ჩემი ძალაა. ძალიან მეეჭვება რომ რამეს შეძლებ მის წინააღმდეგ, სულელო მონსტრო. ო, მიიღე შენ სიცოცხლეში. შეძლებ ჩემს წინააღმდეგ ბრძოლას. ო! ჰო ჰო ჰო, ძლიერად ურტყამ, მაგრამ როცა გგონია რომ დამამთავრებ, ვათავისუფლებ მთელ ჩემს აურას, მთელ ჩემს ძალას და მაშინ სრულიად დაუმარცხებელი ვარ. მით უმეტეს შენნაირი იდიოტისთვის. პასუხს აგებ ყველაფერზე რაც გააკეთე, იმაზე როგორ ჩაკეტე ჩემი მეგობრები და ვინც ამ აბსურდული და სულელური გეგმის ლიდერი იყო, იმას ყველაზე ძლიერად დავარტყამ ყველას შორის. ჰა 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 ჰა. აღარასდროს გნახავ სულელო ბოროტო მხეცო. ეხლა არ ვიცი საკმარისი ბლოკები მაქვს თუ არა რომ ორი გზა დავაკავშირო. მაგრამ მხოლოდ ერთი გზა არსებობს, რომ ეს შევამოწმო. მოდით, მოდით, მოდით. მჯერა რომ მეყოფა. სულ ცოტა დარჩა და უკვე მივწვდები. მივწვდები ჩემს მეგობრებს. მოდით, მოდით. და სულ ცოტათი შემიძლია გადავხდე. მაგრამ ბლოკები აღარ მაქვს, რომ გადავარჩინო ჰიპერ ტეილსი ჰიპერ ნაკლზი ან ვინც იქ წინ არის. ეს ნიშნავს, რომ საქმე ჯერ არ დასრულებულა. ამიტომ უნდა მოვიდე აქ და ავიღო რაც შეიძლება მეტი ბლოკი. წადი აქედან კაცო, რაც მჭირდება ბლოკებია. და თუ მთელ ძალას გამოვიყენებ, უფრო სწრაფად შევაგროვებ მათ. ო, დიახ. კარგი, თუ ბლოკებს ავიღებ ტეილსისა და ნაკლზის გადასარჩენად, საკმარისი უნდა იყოს. შემდეგ ალბათ სხვა ადგილებშიც შევძლებ ბლოკების აღებას. ასე რომ, წავედით, წავედით! აქ ხე, იქ ხე, ცხოველები რომლებიც გამოგვადგება. და კიდევ ბევრი ბლოკი, რომ ავაშენო ხიდები მომომავლისკენ და ჩემი ყველა მეგობრის გადასარჩენად. წავედით, წავედით! ღმერთო, მე საუკეთესო ვარ. წინ! ამით მგონი უკვე საკმარისად კარგადაა, არა? კარგი, კიდევ ერთი ხე, ხომ არ ვიცით რა მოხდება. და ეხლა კი ნამდვილად მზად ვარ. მაქვს თიხა, ხე, მიწა, ყველაფერი. ეხლა ნამდვილად მზად ვარ. ვათავისუფლებ ჩემს ძალას და მივდივარ. წავედით, წავედით, თითქმის მივედი. გამაგრდი ჰიპერ ტეილზ. მოვდივარ. ცოტა მიწა რომ გადავარჩინო ჩემი საუკეთესო ჰიპერ მეგობარი. ასე კეთდება საქმეები. და მზადა ჰიპერ ტეილზ. მომეცი შენი ძალა და დავასრულოთ ეს. სწრაფად, ამ წუთიდან მხოლოდ 20 წამი გაქვს, რომ მოიწონო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი, რათა გახსნა ახალი პერსონაჟი ჰიპერ სონიკიდან. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ, რომელი პერსონაჟი გიყვარს ყველაზე მეტად ჰიპერ სონიკიდან, შეძლებ მიიღო მისი ძალა. ასე რომ, იჩქარე, დრო უკვე იწურება. არა, არა, არა. ო, დიახ. ეს ძალიან მომწონს. ასე რომ წავედით. მგონი საკმარისი ბლოკები მაქვს, რომ აქამდე მივივიდე და მერე ნაკლზის გადარჩენაც შევძლო. ასე რომ გზა მზადაა. ასე რომ წინ! გამოსცადე ჩემი მთელი ძალა, წხეული მონსტრო! ვაუ, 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 განძლია, განძლია. სხვა მეტალ სონიკია, ძალიან ძლიერია. ჰა! მაგრამ მე, როგორც ტეილსი, უნდა შევძლო ამ სულელური მანქანის განადგურება. და მგონი იდეალური გზა მაქვს ამისთვის. აი ეხლა, ჰიპერენერგიის სხივით! დიახ! აი ეს და ეს. ვნახოთ როგორ გადარჩები ასეთ დიდ ენერგიის ნაკადს პირდაპირ შენს ბირთვში. დიახ! ეს არის ძალა. და რა თქმა უნდა, შენ მას ვერ შეედრები, თუმცა ვაუ, ვაუ! ძალიან ძლიერია. კარგია რომ ჩემი ჰიპერ ძალაა. მაძლევს მეტ სიცოცხლეს. წავედით. დამორჩა. არ დაუშვებ რომ მე ან ჩემს მეგობრებს მოგვიღო ბოლო. ჩვენ ვართ ჰიპერსონიკები. მიიღე ეს სხივი, წყეულო. დიახ. ვაუ, ვაუ, ტეილსის ეს უნარი საოცარია. დარწმუნებული ვარ, ეს ძალიან გამომადგება სხვავა პერსონაჟებთანაც. და ეხლა რა თქმა უნდა უნდა გადავარჩინო სონიკის კიდევ ერთი საუკეთესო მეგობარი. საოცარი და გასაოცარი ნაკლზი. ასე რომ მოითმინე მეგობარო, მე შენსკენ მოვდივარ. სულ ცოტა დარჩა. დიახ, აი აქ ვართ. ეხლა მომეცი შენი ძალა. ეს ბიცეპსები, ეს მუშტები და დავამთავროთ ეს ყველაფერი. აა! აა! დიახ! ნაკლზი ანადგურებს. ნაკლზი ანტვრევს და ნაკლზი რა თქმა უნდა ახლავე დაასრულებს ამას. დიახ, დიახ, დიახ. და კიდევ 10 ბლოკი დამრჩა. აი ასე მარტივად გამომდის. ვნახოთ ვინ ჩამკეტა აქ. რა უზარმაზარი მონსტრია. არ აქვს მნიშვნელობა. ჰიპერ ნაკლზს აქვს მთელი ძალა. რა თქმა უნდა მჭირდება. აა, მოდი, მოდი. დიახ. სამო, მიიღე ეს მუშტები. მოგწონს? იმიტომ რომ შემიძლია მთელი წხეული დღე გირტყა, დიახ. მიდი! წამო, წამო, არ დაუშვებ რომ მომიღო ბოლო. ჰიპერსხივი, დიახ! აი, პირდაპირ პირში. დარწმუნებული ვარ, ასე უფრო მეტად იმოქმედებ შენზე. ხო, ჰიპერ ნაკლზის ძალა. ეს არ არის მოსალაპარაკებელი. აქ მოვედი რომ გაგანადგურო და ჩემი დანარჩენი მეგობრები გავათავისუფლო. აი ეს. ხო. ძალიან გამძლეა. მაგრამ ეს პირი მისი ყველაზე დიდი იარაღი და ყველაზე დიდი სისუსტეა. აი ეს. ჰიპერსხივი! დიახ! გადაყლაპე მთლიანად, წყეულო მონსტრო! აი ასე. ხო. ოუ, ვაუ, ვაუ, ვაუ. ეხლა უკვე საკმაოდ მტკენს, მაგრამ აქედან შემიძლია გავიქცე. არც ისე ადვილია, როგორც მეგონა. ეი, წყეულო, მონსტრო! აი ეს მიიღე! ხო! ჰო, სამუდამოდ დამშვიდობდით, სხეულო მონსტრო. არასწორ ჰიპერპერსონაჟებს გადაეკიდე. ეხლა ყველაფერი მხოლოდ იწყება. ჯერ კიდევ უნდა გადავარჩინო ჩემი საყვარელი ჰიპერეიმი. ასე რომ მოითმინე ცოტა ჰიპერეიმი. აი მოვედი, მომეცი შენი მთელი ძალა და დავამთავროთ იმ მონსტრის საქმე. ახლა მე ძალიან ძლიერი გოგო ვარ. ასე რომ ძირფასო Metal Sonic Tapes. იდანებ რომ აქ ჩამაგდე. აი, აიღე. ¡Toma martillazos! ჩაქუჩის დატყმები. დიახ, ღმერთო ჩემო, რა ძლიერად ურტყამს ეს ჩაქუჩი. ეს ჩამთრევივია. კი. აი ეს მიიღე, ვერ მომერევი. კი. აი მიიღე! ეს ძალა საოცარია! ვერც Metal Sin Sonic-ი შემაჩერებს. შემაჩერებს. გარდა ამისა, როცა იფიქრებ, რომ ჩემს დაბარცხებას მიუახლოვდი, ჩემი აურა ისევ ძლიერად აენთება და ყველაფერს გაანადგურებს, რაც საჭირო იქნება. აი ასე. Ahora no saldrás de კედელი ჩემი ჰიპერენერგიის სხივით. დიახ! თუმცა ახლა კედელთან მიმტყდეული მე ვარ. აჩა, წავედით! ამ სიტუაციიდანაც და ყველა სხვა სიტუациიდანაც გამოვხტები. Situación es horrible, porque soy ლეგენდარული მებრძოლი ჰიპერ ჰაიპერი. დიახ, მიიდე ეს. სხეული მონსტრი. ახლა ჩემს ინვენტარში არც ერთი პატარა ბლოკიც არ მაქვს და მინდა გზის გაგრძელება. ცოტა კიდევ რესურსები უნდა მოვაგროვო. ამიტომ S O R O E N D O M გაეთრიეთ ცხოველებო, გაეთრიეთ! რა კოშმარია! ბევრი ბლოკი მჭირდება. ამიტომ კიდევ მეტი. ბლოკები ჩემთვის, რადგან მე ვარ საუკეთესო კალი სოლედადში. კარგი. ეხლა უკვე საკმარისი ბლოკი მაქვს, მაგრამ არ ვიცი მეყოფა თუ არა იმისთვის, რაც მინდა. იქნებ კიდევ ცოტა არ მაწყენდა. რომ დავრწმუნდე, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ასე შევძლებ ჩემი მიზნების შესრულებას და აღარ მომიწევს ბაზაზე დაბრუნება. ამ ყველაფრით უკვე სრულიად მზად ვარ, რომ წავიდე და გადავარჩინო ბოლო პერსონაჟები, ვიპოვო ის, ვინც აქ მოგვიყვანა და საბოლოოდ გავიქცე აქედან. ასე რომ, ვაუ. საკმარისი ბლოკები მაქვს ინვენტარში, რომ ეს დავასრულო. და აი ის მონსტრია, ასე რომ წავედით. ზუსტად იქ ჩავკეტავ მას. მოვალ გვერდიდან ვნახავ, ხომ არ შემამჩნია. როგორც ჩანს, მისი ყურადღება არ მიმიფხვრია. მივდივარ! მოითმინე Hyper Shadow! მე გიშველი და შენ დახმარებას გამოვიყენებ, რომ ეს სულელი მონსტრი დავამარცხო. წავედით, სულ ცოტა დარჩა. აი ისა. ჰეი, ეხლა Hyper Shadow! მომეცი შენი ძალა და დავასრულოთ ეს ყველაფერი. ო, დიახ! Hyper Shadow-ს ძალა! ეს შენს ბოლოს მოუღებს, სულელო მონსტრო! ენაკეო! ო, რა მაღალია! ასე არ შემიმჩნევია, მაგრამ არ მადარდებს. მაქვს საკმარისი ძალა, რომ გაგანადგურო. და მორჩა, Hyper Shadow-ს ძალა გათავისუფლებულია. დიახ, დაიწვი შენი საკუთარი ჯოჯოხეთის ცეცხლში, ურჩხულო. ჩემი ძალა შენს დამარცხებას შეძლებს. შეუძლია დაგამხოს და შეუძლია გაგანადგუროს. ე! მიიღე ეს ჰიპერსხივი! დიახ! წინ, კიდევ ცოტა, დიახ! მიიღე ესეც. Shadow-ს ძალა აქაა, რომ დარჩეს და ყველა გაანადგუროს. ჰო, ვერ დამამარცხებ. ყველაფრისთვის მზად ვარ. ჩემს მთელ ძალას გამოვავლენ. მის დიდ ნაწილს მოვიკრებ. ამ ენერგიით დაგამთავრებ. მზად ვარ. ენერგია! მთლიანად ავაორთქლე, რა სიამოვნებაა. ეხლა მხოლოდ ერთი ნაბიჯი დამრჩა. ბოლომდე მივიყვანო ეს საქმე. მივაღწიო იმამდე, ვინც აქ დაგვატყვევა. მაშ ასე, უკვე მოვდივარ. ამიტომაც ერთდროულად, ორჯერ. აქ ვარ, ბოლო შენობაში, სადაც როგორც ჩანს, ეს მთელი მაკაბრული გეგმაა მომზადებული. მომიწევს ამოსასვლელი ვიპოვო და რადგან კიბეები არ არის, მომიწევს ზევით ავიდე ბლოკების კოშკით, როგორც ყოველთვის ხდება მაინკრაფტში. წავედით, ვეღარ დავკარგავ ვერც ერთ წამს, ყველაფრის თავზე ავალ. სანამ შევძლებ, ო ღმერთო, სანამ შევძლებ ზუსტად ამას კიბეებთან მისვლას. ასე რომ კარგი, ავიდეთ და შევამოწმოთ რა არის აქ. ვინ იყო ეს? ვინ არის პასუხისმგებელი? ო ღმერთო ჩემო, ყველა ჰიპერსონიკს შორის ყველაზე ძლიერი ერთ ბლოკშია ჩაკეტილი და ამისთვის პასუხისმგებელია დაწევლილი შინ სონიკი. რა საშინელი მონსტრია! დროა დავასრულოთ ეს ყველაფერი. აქ და ახლა. იმ რამდენიმე ბლოკით რაც დამრჩა, ნახტომს მოვამზადებ. წავედით, წავედით, კიდევ ცოტა, კი, და ახლა. ყველაფერს გავათავისუფლებ, რომ ბოლო ტრანსფორმაციამდე მივიდე. აი იქ. აა! აა! კი! დროა! ეს არის კი! ეს ნამდვილი ძალაა და ძალა, რომლითაც შემიძლია ვიფრინო და აქედან გავიდე. ეხლა მოემზადე, ცუდო ურჩხულო, ვერ მომერევი. ვაუ, უფრო დიდია ვიდრე მეგონა, მაგრამ მე ვარ ჰიპერ შადიკი. ყველა პერსონაჟის ძალა ერთში მაქვს და მათ ჩემს ჰიპერფორმასთან ვაერთიანებ. კი! და მორჩა. ვერ შეძლებ. ამ ძალით ჰიპერენერგიის სხივი. დიახ, მე ბევრად უფრო ძლიერი ვარ ვიდრე შენ. შეუძლებელია რომ დამამარცხო. ყველაფერს გავიღებ ჩემი სიცოცხლის ბოლომდე და დაგამთავრებ. და ეხლა მიიღე ჩემი მაქსიმალური სხივი. დიახ. ეხლა მოემზადე, იმიტომ რომ ეს მთავრდება. მთელ ჩემს ძალას ცაში მოვახმარ და დაგამთავრებ. ეს არის საბოლოო ჰიპერძალა, ჰიპერაპოკალიფსი. აიღე სხეულო მონსტრო, ვერ მომერევი, არც ახლა, არც არასდროს. Nunca! უა! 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 დიახ! აღარასდროს გნახობ, ბოროტო ურჩხულო. ეხლა კი ნამდვილად. ჩვენ ყველანი თავისუფლები ვართ. აქ აღარ არის არც ერთი მონსტრი, რომელიც გაქცევაში შეგვიშლის ხელს. ასე რომ საბოლოოდ მთელი სამყაროს ჰიპერძალით ჩვენ ეს შევძელით. ეს არის ნამდვილი დასასრული. დიახ, დიახ!